რუსეთიდან საქართველოში ბუნებრივი აირის იმპორტი იზრდება. SEMEC-ის წლიური ანგარიშებიდან ირკვევა, რომ გასულ წელს რუსეთიდან 204 მილიონი კუბური მეტრი გაზი მივიღეთ, რაც 2019 წლის მაჩვენებელს 30%-ით აღემატება. Რაც შეეხება იმპორტის ღირებულებას, საქსტატის ბოლო მონაცემებით გაზპრომის მიერ მოწოდებული გაზი იანვარ-სექტემბრის ჩათვლით ჩვენს ქვეყანას თითქმის 94 მილიონი დოლარი დაუჯდა, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე სამჯერ მეტია. Თავის მხრივ 2020 წლის სტატისტიკა 2019 წელს აჭარბებს. Ეს ხდება მაშინ, როცა ბუნებრივი გაზის სექტორში რეფორმები ჯერ კიდევ თავის რიგს ელოდება. Ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ახალ ნორმებს, წესებს, სიახლეებს ამ ეტაპზე ელექტროენერგეტიკის სფერო ითვისებს და ბირჟა შექმნილია, სადაც ელექტროენერგიით ვაჭრობა 2022 წლიდან უნდა დაიწყოს. გაზის სექტორში ბაზრის ლიბერალიზაციისთვის კი მთავრობამ კონცეფცია მიმდინარე წლის სექტემბერში დაამტკიცა. Მისი ერთ-ერთი ძირითადი მიზანი ასეთია. Bunebrevi gazis bazris modelis concepția aqalibeb sakartveloshi bunebrevi gazis bazris organizebisa da funktsionirobis saxamzvanelo printsipebs, rats miznad isaxavs. Iseti bazris modelis chamoqalibebas, romelits khels utsqobs mimzidveli sainvestitsio garemos ganvitarebas da momkhmarebels tavisupali archevani shesadzleblobas anichebs, gamjirvale da konkurentuli bazrebis ganvitarebis gzit, rogorc sabitumo, ise satsolo doneze. Ეს ჩანაწერი ერთია, მაგრამ რეალობა მეორე, რადგან საქართველოში ბუნებრივი გაზის ორი მომწოდებელია: აზერბაიჯანი ბაზრის 95%-იანი წილით და რუსეთი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 20% ოკუპირებული აქვს. Ამ გარემოებების გათვალისწინებით, რა სქემით შეიძლება იმუშაოს ბირჟამ გაზის სექტორში ამის შესახებ საქმის კურსთან, ენერგეტიკოსი მურმან მარგველაშვილი საუბრობს. მთავარი რეცეპტი აქ არის, გამჭვირვალე გარემოზე გამოიყვანო, როგორც რუსეთის, ისე აზერბაიჯანის, თუნდაც ის რა ვიცი, შუალედური კომპანიები, ეს რაღაც გაუგებარი სოციალური და კომერციული მათ გაყოფა, პოლიტიკოსების მიერ გაზის გამოყენება სუბსიდირებისთვის და ამით პოლიტიკური დივიდენდების დაგროვება, ჩრდილოეთ სამხრეთის მილსადენის გამოყვანა კომერციულ საწყისებზე, გასაცავის აშენება, ეს უამრავი რაღაც სამუშაოა გასაკეთებელი, რაც საბოლოო ჯამში უნდა მოგვიყვანოს ამ სექტორში მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ. მდგომარეობის გაუმჯობესება მომწოდებლების რაოდენობის გათვალისწინებით რთულად წარმოსადგენია კერძო სექტორისთვის. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი განმარტავს, რომ მოწოდების დივერსიფიცირებისთვის ირანული გაზის გამოყენებაა საჭირო, რისი იმპორტით ჩვენს ქვეყანას ძვირი დაუჯდება, ამიტომ დიდი ალბათობით ამ ვერსიის რეალიზება ვერ მოხერხდება. Მოწოდებლების რაოდენობა აქ მოდიას ვთქვათ, რომ ეხლა ამ ეტაპზე არის 99% ერთი მოწოდებელი, პოტენციურად შეიძლება გახდეს მეორე მომწოდებელი რუსეთის სახის, მაგრამ იქ ბევრი პოლიტიკური თემა შემოდის და იცით, რომ რა პრობლემთან დაკავშირებული და ალბათ იკეტება ბაზარი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ სახმელეთო კავშირი არ გვაქვს ირანთან და თუმცა ის სიმძლავრეები, რომელიც ირანს სომხეთთან აქვს, ხო, შეიძლება არ იძლევოდეს საშუალებას, რომ ტრანზიტი გარო არ უნდა ვაკეთოთ ვირტუალური ტრანზიტი, თუმცა ვირტუალური ტრანზიტიც აძვირებს იმდენად ამ ბუნებრივი გაზის შემოტანას ქვეყანაში, შეიძლება კონკურენტული ვერ გახდეს. ეკონომიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებული ბუნებრივი გაზის ბალანსის მიხედვით, წლის ბოლომდე საქართველოში რუსეთიდან 200 მილიონი კუბური მეტრი გაზის იმპორტი იგეგმება, აზერბაიჯანიდან კი 2 მილიარდ 519 მილიონი.